რეგიონებში მოსახლეობა სასმელ წყალზე დავალიანების მხოლოდ 50%-ს გადაიხდის, როგორც გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიაში აცხადებენ. კომპანია დღეიდან ახალ აქციას იწყებს, რომლის ფარგლებშიც კომპანიის მიმართ დავალიანების მქონე აბონენტებს შესაძლებლობა ექნებათ დავალიანების მხოლოდ 50%-ი გადაიხადონ. დარჩენილ დავალიანებას კი კომპანია ჩამოწერს. აქცია 1 ოქტომბრამდე გაგრძელდება. აბონენტებს შეუძლიათ ამ მიზნით მთელი საქართველოს მასშტაბით კომპანიის სერვის-ცენტრებს მიმართონ.